მეწარმეობა ეს ახალ ეკონომიკურ შესაძლებლობათა ძირითადი და შესწავლა ცევის მახასიათებელი და არასახმიანობის სახე. ფრიდრიხ ჰაიდი. ცნება მეწარმე სამეცნიერო ტერმინოლოგიაში შემოიტანა და ამ ფენომენის კვლევაში პირველი ნაბიჯები გადადგა ფრანგმა ეკონომისტმა რიჩარდ კანტილიონმა მე-18 საუკუნის დასაწყისში. იგი მას ასე განმარტოს: მეწარმე არის ადამიანის შემოსავლების სხვადასხვა წყაროებით. გლეხი, ხელოსანი თუ ვაჭარი, რომელიც იძენს რა სხვის საქონელს, იმედი აქვს, რომ მომავალში მას უფრო მაღალ ფასად გაყიდეს. პრაქტიკაში ცნობილია მეწარმეობის ორი სახე: მეწარმე რუტინი და მეწარმე ინოვატორი. პირველი და უფრო გავრცელებული ინოვაციებს ქმნის არსებული რესურსების რეკომბინირებით. მეწარმე ინოვატორები კი პრინციპულად ახალ პროდუქტს ქმნიან. ეს ცნება დანერგა იოზეფ შუმპეტერმა 1913 წელს. იგი მას ასე განმარტოს: პიროვნება, რომელიც ჩამოყალიბებულ ეკონომიკურ წონასწორობას ანგრევს და ამასთანავე ასტიმულირებს განვითარებას, ძალზე ხშირად ადამიანის ისეთ შემოქმედებით ბუნებას გამოავლენს, რომელიც ეკონომისტთა მხედველობაში არ შემოდის. 21 საუკუნეში სამეწარმეო სულისკვეთების გამოვლენის ერთ-ერთ ეფექტურ საშუალებად ითვლება ინტერნეტ ტექნოლოგიები. დღეისთვის ცნობილია არაერთი წარმატებული პიროვნება, ისეთები როგორებიც არიან: Facebook-ის დამაარსებელი მარკ ზუკერბერგი, Amazon-ის შექმნელი ჯეფ ბეზოსი და სხვები, რომელთა შორის არაერთი ქართველია, ერთ-ერთი მათგანი დავით ხოსროშვილი. თავიდან არის ყოველთვის თუ ანუ როგორც ჩვენ შემთხვევაში იყო, ანუ არ იყო შემოსავალი, არ იყო არანაირი ოფისი და იყო მხოლოდ ის, რომ ჩვენ გჯეროდა წარმატებას. და ამ გჯეროდაში არ იგულისხმება, რომ მხოლოდ მე მჯეროდა. ანუ იყო გუნდი, რომელსაც ჯეროდა ამას. და მხოლოდ მე ყოფილიყავი, დღესდღეობით ამ ყველაფერს ვერ მივაღწევით. ანუ შესაბამისად შეიძლება ანუ ისეც გითხრა, რომ ჩემი თავისებრ წმენა არ მექნებოდა, თუ ეს ადამიანები აიქნებოდნენ ჩვენ გარშემო, რომლებიც გამაძლიერებდნენ. Da, care are saubari imaze rom, sa ci doari, tu ai zgurit tipos profesionali fundația Atsperoși. Anu, es rat cum am dat alian argia, erau de sa profesionali caut, ma gram, sa ți is doneze, pe rădu comisionul la niairum, caut et gurit și adam ia nebi, romul sa ce gizliat endot, da romul sa ce gizliat daemnot. Anu, es ariu mișinul la nesi, da, is profesionalismi, შემდგომ შემოვან თუ თავიდანვე არის ძალიან კარგი, მაგრამ მაინც საჭირო არის ის, რომ ადამიანები გეტყვიან გვერდში და ერთად გჯეროდეთ წარმატებას. ჩემი რჩევა ყველა ახალგაზრდისთვის იქნება ის, რომ ანუ მარტივი მაგალითი არსებობს ზოგადად ცხოვრების, ხო? ანუ არის მოცემული დრო, შეზღუდული პერიოდი მონაკვეთი ჩვენ ცხოვრების, როდესაც ჩვენ შეგვიძლია აქტიურად ვიმუშაოთ. ამ ცხოვრების ნაცილს ჩვენ ვთმობთ უბრალოდ სამსახურს, ხო? ანუ როდესაც ვმუშაობთ კომპანიაში და ვდებთ ჩვენს ენერგიას, ჩვენს ძალას, ჩვენს დროს რაც საქმიანობაში. მაგრამ იგივე დროც თუ ჩავდებთ და ენერგიას ჩვენი საქმის დაწყებაში, იმდენი შესაძლებლობა არის საქართველოს ბაზარზე თუნდაც, რომ გაამართლებს კიდევაც და საბოლოოდ ჩვენ დარჩება ჩვენი ბიზნესი. ანუ ბევრი იწყებს სტაჟირებას კომპანიაში. Ანუ რატო უნდა დაიწყოს ადამიანმა სტაჟირება კომპანიაში, როდესაც ხელფასს არ უტევენ მან? როდესაც შეუძლია თავისი ბიზნესი დაიწყოს, ძალიან მარტივი არის ბიზნესის დაწყება. და ბევრი დიდი გამოცდილება მიიღოს, ვიდრე სტაჟირების დროს იმ კომპანიაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ურებ ზოგადად სამყაროს, ხო? ანუ ურებთ ისე, რომ ჩვენ არ შეგვიძლია, თუ ურებთ ისე, რომ ჩვენ შეგვიძლია. და ჩემი რჩევა იქნება, რომ ყოველთვის შეხედოთ ისე, რომ თქვენ შეგვიძლიათ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც შეუძლია ყველაფერი ფაქტობრივად და რა თქმა უნდა, მათ შორის შეუძლია იყოს შესაძლებლობა და ამ შესაძლებლობის გარშემო განავითაროს ბიზნესი. გადადგი პირველი ნაბიჯი. გახდი მეწარმე.